50 თითა საშუალოდ მომატებულია. კიცაბ ამინდორს მომატებულია ქვეს. რეალიზაცია არ არის. ესოქმა მოიმატა, ზეთმა მოიმატა, იმან მოიმატა, ვერ ყიდულობს ხალხს. საკვებ პროდუქტებზე ფასებმა ისევ მოიმატა. ბაზარში 1 კილო საქონლის ხორცის შეძენა ახლა 15 ლარის ნაცვლად 17 ლარად არის შესაძლებელი, ხოლო ღორის ხორცი 1 კილო ღირდა 13 ლარი, დღეს კი მისი ფასი უკვე 15 ლარს შეადგენს. მოიმატა. რამდენი იყო? ამდენი, 14 ლარი, 13 ლარი გააჩნია ხორცი. მომატებულია. საშუალოდ 2 ლარის მოიმატა. დაახლოებით ეგრე, დაახლოებით. მეტია. საქონელი, საქონელი გაძვირდა ეს ბაზრის ამბავია. მოსახლეობის საქონელი გაძვირდა და იმიტომ არის. პროდუქტი გაძვირდა. ყორბალი გაძვირდა, ქერი გაძვირდა, სიმინდი გაძვირდა და ყველა ფერი გაძვირდა ამასთან ერთად. ამან განაპირობა ამის მომატება. ყველა ერთი ლარით არის მომატებული ფასები თევზის სხვადასხვა სახეობებზე და ასევე გაყინულ პროდუქტებზე. აი სკუბრია 8-ში რო ვყიდით, ეხლა 8.5-ია უკვე გასაყიდი ფასი. ბარკალი გაძვირდა, იყო ყველაფერი, ბევრად გაძვირდა, როგორც იყო იმასთან შედარებით. თითოეულ არის, ერთი ლარი დაიმატა. ძვირია ძალიან ასაღები ფასები უკვე. ყიდველი აღარ აკვავს, არაფერი აღარ იყიდება. ფასები მომატებულია ასევე საკვები პროდუქტების სხვა სახეობებზეც. მოვაჭრები ამბობენ, რომ მომატებული ფასების გამო მყიდველი ნაკლებია და ხშირ შემთხვევაში პროდუქტი ულპებათ და უფუჭდებათ. ის მაგალითად ხილზა, მას არ ვიყედით 1.5-ში, 2.5-სამს ვიხდით. ფაქტიურად ხილი ცოტაა წელს ასეთყვა იყო. მაგრამ ფასებთან და დარეგულირებული ცო ვერაფერს ვერ ყიდულობს. იმან უნდა იყიდოს პამიდორი, უნდა იყიდოს ზეთი, უნდა იყიდოს კარტოფილი, მაკარონი, ვერ ყიდულ. ეს ზურაბული ეს ზურად მოგყიდოს. ჩვენ ამას რომ ვიყიდით ზურად. ეს შეიძლება გავყიდო 2 კილო. დღეში. ხვალ გავყიდო 1 კილო და დანარჩენ უნდა წამოგვედოს კეფაზე. აგერ დაგანახოთ, რამდენი მაგისნაირი გადავყარეთ. მივდივართ ზარალზე. საზამთროა ეგრეა გაძვირებულია. კეთია გაძვირებულია, ყველაფერი გაძვირებულია და მოსახლეობას ფული არა. უჭის, ფიზიკურად უჭის ხალხსაც იმოდა. მომატებულ ფასებზე საუბრობს მოსახლეობაც, მათი თქმით გაძვირებული პროდუქტი შეძენას ვერ ახერხებენ. იყიდე მაგალითად საქონლის თირკმელები. წინაკვირას 4 მილიონი, ახლა 5. იყიდე პამიდორი. საზამთრო, აი ყველაფერი 10 შაური ზამთრო დავიხაზე. სულ ყველაფერი ასს ვიყი. მართლა გიხსნა ყველაფერი მომატებულია. აი ერთი კვირეთი რაც მივეცი არა, დღეს უკვე 50-11 გადავიხედე ყველაფერს. აბსოლუტურად. გინდა მაღაზიაში, გინდა ბაზარში, საიდან გინდა წახვიდე. ტაქსი ჩარჯდებით, უკვე მანეთს მომატებს ლარს. აი ვიყიდე ბორიონკა 4 ლარს ვაძებდი, ახლა 5 ლარი მივეც. ყველაფერზე მომატებულია ფასი. გაუსაძლესია ყველაფერი. დოლარი ადვილებს შვილი. ეს არის რა. სხვა არაფერი. აი ეგ არის რაც არის. თუ დოლარი მარ დაიკროს, გინდა დაიკროს, უკვე ნახა მე მათ აღარ დაიკრებს, ის აღარ დაიკრებს. დოლარი შეიძლება დაიკროს, ფასი აღარ დააკლებენ. მიჩეული ხალხი აღარ იყლებს არაფერს. ვიო, ძალიან ძნელია. კი თავრობასაც უჭირს. ვიო, თანათავრობას კი აქვს. ეგა თავრობაც შეერია. თუ ყველგან გაჭიდო. ჩანილის გარდა ვერაფერი ვერ ვიყიდე. ეს რა არის? ეს სამთავრობა არის? ხალხი ამოწყვეტამდე მიიყვანეს. საშინელება, აი რა 2 ლარი ეხლა აგვისტო და 2 ლარი ღირს პამიდორი უკვე. აბა ეს შეიძლება შვილო. ხორცის ფასმა სულ ყველაფერი, მაკარონი 55 კაპიკი რო ღირდა, მანეთიდან ახევარი ღირს უკვე. არაფრი საშუალება არა გქონდა შვილო, ვიხოცებით პენსიონერები. მოსახლეობა საკვებ პროდუქტებზე ფასების მატებას ლარის გაუფასურებას უკავშირებს და ამბობენ, რომ თუ ეროვნული ვალუტა არ დასტაბილურდება, მდგომარეობა უფრო მეტად გაუარესდება.